მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი პროგნოზები, ასეთი ინფორმაციები და ტაროს აი ასეთი გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ჯეინ ოსტინის გაშლა ასეთ თემაზე. რას ფიქრობს ეს ადამიანი, მისი ერთგულება, მისი ეჭვიანობა, მისი ფიქრები თქვენს მიმართ, მისი ინტერესები, ყველაფერი, ყველაფერი მისგან, რაც მოდის. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო. ყველაფერი, მის ტვინში რაც ხდება, მის გულში რაც ხდება თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, ყველაფერი ამ ურთიერთობაზე. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ვნახოთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი, როგორ ხედავს ჯერ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. ვნახოთ აბა ჯეინ ოსტინის ტარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. პირველი ვარიანტი ამოვიდა ტუზის მონეტები. ეს არის ახლა დაწყებული ურთიერთობა, არ არის წლების დაწყებული ურთიერთობა არ არის. კარგად გრძნობთ თავს ერთად, ბედნიერად გრძნობთ თავს ერთად, ჯერჯერობით ასეა. აბა ვნახოთ, ამ პიროვნების, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჯერჯერობით დარწმუნებული ხართ მის სურვილში, მის სიყვარულში, მის გრძნობებში თქვენ და აი ამ შეგრძნებებით და როიტყვენ, აი ამ ოცნებებით ხართ ბედნიერი და გაბწყინებული. აგრეთვე აქ ჩანს პაჟის მონეტები და მინდა აქვე გითხრათ, რომ ამ პიროვნების გრძნობების მაინც და მაინც არ დაიჯერება, იმიტომ რომ დღეს თუ ესე ფიქრობს, შეიძლება ერთვეში სხვანაირად იფიქროს, ან ერთ კვირაში, ან ორ კვირაში. მაინც ეს ისე გითხარით, რომ ფრთხილად იყოთ, რამე შეცდომა რომ არ დაუშვათ. აბა ვნახოთ, ამ პიროვნების გრძნობები, სიყვარული, ინტერესი თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, მისი სიყვარული ამ ეტაპზე ჩანს, აი ესე ძალიან ესეთი გრძნობებით სავსეა ეს პიროვნება. ეს არის რვიანის კვერთხები, რომ ესე იგი ის ფიქრობს რაღაცა მომავალზე, თქვენთან და დაოჯახებაზე, თქვენთან, თქვენს გვერდით რომ არის, აი ეს მოსწონს, ეს წუთები უყვარს, მოკლედ ბედნიერია თქვენთან ერთად. ნახოთ მისი ესე იგი განზრახვა, მისი გეგმები. აბა ვნახოთ, მისი გეგმები. ეს ურთიერთობა მას ძალიან ართობს, ძალიან ხიბლავს, ძალიან კარგად გრძნობს თავს და მშვენივრად გრძნობს თავს, მინდა გითხრათ თან ამავე დროს. მაგრამ თან არ დაგავიწყდეთ, რომ ეს ურთიერთობა როგორც მოვიდა რაღაც ძალიან ისე სწრაფად, შეიძლება ასე სწრაფადვე წავიდეს. მოდით მოვლენებს ნუ გადავახტებით თავს და ნუ დავასწრებთ, განვაგრძოთ შემდეგ საუბარი. რა ნაბიჯები არის მოსაოდნელი ამ პიროვნებისგან თქვენს მიმართ, თქვენს ცხოვრებაში. ამოვიდა პაჟის კვერთხი და აქვე ჩანს, რომ ნაბიჯები კი არა, ნაბიჯიც კი არ ჩანს, იმისათვის რომ რაღაც გადადგას ნაბიჯი და გაგესაუბროთ დაოჯახებაზე, ქორწილზე, ჯურის წერაზე და ასე შემდეგ. ნაბიჯს ატკავს, უფრო მოვლენებს აგვირდება და უფრო გაგვირდებათ თქვენ რას იზავთ, რას მოიმოქმედებთ. ხოლო რაც შეეხება პირადად თქვენს სურვილს, თქვენ მოგწონთ, აი ეს ხიბლავთ ეს ურთიერთობა და ჯერ იმდენად ვერ უფიქრდებით და არ სთხოვთ ამ ეტაპზე, არ სთხოვთ რომ მან რაღაცა გადამწყვეტი ნაბიჯი მიიღოს და ეს გადამწყვეტი ნაბიჯი გადადგას ამ ურთიერთობის როიტონ დაკანონებისთვის, ასე ვთქვათ, დაოჯახებისთვის. ჯერ აი ეს აზრი თქვენ არ გაწუხებთ. და ეხლა დავსვათ ასეთი შეკითხვა ამ პიროვნებისთვის: რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ? ძვირფასი ამ ეტაპზე ჩანს ესე, რომ ეს ადამიანი თქვენით არის ძლიერი. თქვენ აძლიერებთ მას. და აქ მე მომდის ესეთი აზრი, რომ თქვენ აძლიერებთ მას, ესე იგი ეს არის ენერგია, ხო? და ვინაიდან თქვენ აძლიერებთ მას, ესე იგი რა გამოდის, რომ მას სჭირდება ეს თქვენი ენერგია, სჭირდება და თქვენგან ღებულობს ენერგიას.
იცით რა, თქვენ უნდა დაუკვირდეთ ახლა ერთ რამეს. თქვენ თუ არ იღლებით ამ ურთიერთობით, თუ არ იღლებით, მაშინ ეს კარგია. მაგრამ თუ თქვენ იღლებით ამ ურთიერთობით და ამ ადამიანთან საუბრით და ერთად ყოფნით, მაშინ ის ადამიანი არის ენერგო ვამპირი. აი ამას უნდა დაუკვირდეთ. აბა ვნახოთ ეს პიროვნება, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო ამ პიროვნებას, როგორც ენერგო ვამპირს. აბა ვნახოთ. არა, ეს პიროვნება არ არის ენერგო ვამპირი. ეს პიროვნება პირიქით, თუ გახდება თქვენი მეუღლე, ეს პიროვნება იქნება ძალიან კარგი მეუღლე. მაგრამ აი მთავარია რომ გადაწყვიტოს, რომ გადადგას ნაბიჯი. აბა ვნახოთ, რამდენად გადადგა, როგორ ხედავს ამ პიროვნების მხრიდან ნაბიჯის გადადგმას. ნახეთ, ძალიან კარგი არკანებია, მოდის მინდა გითხრათ, ახლა გავშლიან ყველაფერს და გაჩვენებთ. ერთმანეთზე უკეთესი არკანებია. ერთმანეთზე უკეთესი. პირველი ვარიანტისთვის. პიროვნება, რომელიც ამოდის თქვენ ცხოვრებაში, არის ძალიან ასე კი თავიდან თქვი, მგონი შეუმდგარი პიროვნება. არ მითქვამ შეუმდგარი, პირიქით. ძალიან ისეთი სერიოზული, ძალიან კარგი ადამიანი და თქვენ ამაში ერთვი არ გეპარებათ. და შეიძლება ითქოს, რომ ეს ურთიერთობა უკვე რაღაცნაირად გადაწყვეტილიც არის. აი რაღაცა ჩანასახშივე თითქოს თავიდანვე დარწმუნებული ხართ, რომ თქვენ ერთად იქნებით. დიახ. აი მინდა გაჩვენოთ. აი ეს გამოიყურება, აი ეს კომბინაცია, აი ასეთნაირად. ეს არის მთელი პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. აი ნახეთ, ჩაფიქრებული პიროვნება და თქვენ მოლოდინში, რომ ის გადადგავს ნაბიჯს. და ვნახოთ აბა თქვენს დაოჯახებას, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო, როგორ ხედავს თქვენს დაოჯახებას. ვნახოთ აბა თქვენს დაოჯახებას. აქ ამოდის კვერთხის დედოფალი, რომელიც არის მაგიური ქალბატონი და თქვენ აი ამ ურთიერთობაში მოიაზრებით, როგორც აი ამ ურთიერთობის კატალიზატორი ხართ, იცით? ეს ადამიანი თქვენ ვერ დაგანებებთ თავს. აი ნახეთ. უნდა გაჩვენოთ პირველი ვარიანტისთვის, ესე იგი ჩვენ საუბრობთ ამ ადამიანის ფიქრებზე. ჩაფიქრებული პიროვნების სურვილი, ფიქრი, ნაბიჯები, როგორი ქალი ხართ თქვენ მისთვის და ასე შემდეგ. აი ნახეთ, ეს არის მთელი პროგრამა, შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. აი ნახეთ, ეს ხართ თქვენ და მზის ენერგია ათბობს თქვენს ურთიერთობას და აგრეთვე აკავშირებს. ეს ენერგია, უზარმაზარი ენერგია. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. აი ესეთ ინფორმაცია ამოვიდა პირველი ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, რას ფიქრობს ეს პიროვნება, მისი ნაბიჯები, მისი ინტერესები, როგორი ქალი ხართ მისთვის, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის, როგორ გრძნობს თავს თქვენთან და შეკითხები წამოვა სპონტანურად. როდის რა? აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. ჩაფიქრებული პიროვნება. ზოგადად როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის ჩანს ეს ურთიერთობა აი ასეთნაირად. ორი მოხიბლული ადამიანი, ერთმანეთით მოხიბლული ორი ახალგაზრდა ადამიანი, რომლებიც უცვლიან ერთმანეთს გრძნობებს, თავიანთ შთაბეჭდილებებს სულიერ და ფიზიკურ დონეზე. შემდეგ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ეს პიროვნება ძალიან კარგად გრძნობს თქვენთან თავს და თქვენც ასევე. და ეს პიროვნება, ეს ურთიერთობა როგორ გამოიყურება, იცით? როგორც აი რაღაც აი ახლად აღმოცენებული რაღაცა ყვავილი, რომელსაც უხარია ამ სამყაროში მოვლენა. აი ნახეთ, ეს არის ახლად დაწყებული ურთიერთობა ტუზის მონეტების.
შემდეგ ამპიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ამპიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, აქ ხართ თქვენ დედოფალი, კვერთხის დედოფალი, თქვენ ხართ ძალიან ძალიან საინტერესო და ძალიან მიმზიდველი ქალბატონი მისთვის, ძალიან და თქვენ ის გრძნობთ, რომ თქვენ მოგწონთ, ის მთელი არსებით მოგწონთ. სხვაზე ეხლა, აი ვთქვათ, ბევრად უკეთესი რომ დაგანახონ, ხო? თქვენ ვერავის ვერ დაუდებთ გულს, იმიტომ რომ თქვენ კონკრეტულად ამ ადამიანით ხართ დაინტერესებული. ვნახოთ ეხლა, ასე იგი, ამპიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ, ნახოთ. ამპიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. ეს არის რვიანის ხმლები. აქ ამოდის, ესე იგი, სამართლიანობა. ამ ადამიანმა არ იცის, როგორ მოიქცეს აღნიშნულ სიტუაციაში. რაღაც გარემოებების გამო, რაღაც სიტუაცია ისეთი შექმნილი თქვენს ურთიერთობაში, რომ არ იცის, როგორ მოიქცეს. თუმცა ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ იყოს ისე, როგორც თქვენ ორივეს გსურთ. რამდენად მნიშვნელოვანი ქალბატონი ხართ თქვენ მისთვის? აი ნახეთ, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ მისთვის. აქ ამოვიდა სამიანის მონეტები, როცა თქვენს და მის ცხოვრებაში უნდა მოხდეს რაღაცა ცვლილებების პერიოდი. ცვლილებების პერიოდი დგას, რაღაც ტრანსფორმაცია, რაღაც გარდაქმნა, რაღაც გარდამავალი პერიოდი და აი ეს პერიოდი უნდა მოხდეს. და ნახოთ, აბა თქვენ როგორი ქალი ხართ მისთვის, მის თვალში როგორი ქალი ხართ თქვენ. ეს არის ოთხიანის ხმლები. თქვენ ძალიან განიცდით რაღაცას, მტკივნეულად განიცდით ამ ურთიერთობას და მისთვის როგორი ქალი ხართ, მისთვის ხართ აი ესეთი ძალიან ემოციური ქალბატონი, ძალიან დიდი სიყვარულის მატარებელი ქალბატონი. ის თქვენ გამჩნევთ, რომ თქვენ გიყვართ ის, რომ თქვენ ძალიან მოგწონთ ის. ეცით რა არის, აქვე მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ უნდა გეჩვენებინათ ეს დიდი გრძნობა მისთვის. ის გამჩნევთ, მისთვის შესამჩნევია ეს თქვენი გრძნობები და ის კითხულობს თქვენი სახიდან, თქვენი ყოველი სიტყვიდან, აი ამ თქვენს გრძნობებს. და ეს არ იყო საჭირო, აი ესეთი გაშიფრა. ნახოთ, აბა როგორ გამოიყენებს ეს პიროვნება თქვენს ამ დიდ გრძნობებს, როგორ გამოიყენებს. არ ესეთ რა არის, ახლა შეიძლება ითქვას, რომ ამ პიროვნებასაც მოსწონხართ. აი ნახეთ, ამოვიდა აი ესეთი სამიანის თასები. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ზეიმი, ორი ადამიანის სულიერი ზეიმი, სულიერი გამარჯვება. ნახოთ, ახლა დავსვათ ასეთი შეკითხვა ამ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ეხლა ნახეთ, აქ ჩანს უფრო ინტიმი უსრებს თქვენს სერიოზულ გადაწყვეტილებას და აი აქ არის უკვე შეცდომა. ინტიმური ურთიერთობა ცოტა ნაადრევ ეტაპზე. და თუ თავს შეიკავებთ, ძალიან კარგი იქნება. დიდი ალბათობით, რა ვიცი მე, ეხლა შეიძლება აი ამ დაჩქარებამ შეიძლება გააფუჭოს კიდევაც ახლა თქვენი მომავალი ურთიერთობა. აბა ვნახოთ, შევხედოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მაინტერესებს მეორე ვარიანტისთვის. ამის შემდეგ უკვე იცვლება როლები და თქვენ გიწევთ მეტი ძალისხმევა, რომ იტყვია მეტი ძალისხმევა, რომ ეს ურთიერთობა შენარჩუნდეს. და ნახოთ, აბა შენარჩუნებას როგორ ხედავს, ურთიერთობის შენარჩუნებას. ხუთიანის მონეტები აქ ჩანს აი ესეთი ცოტა დისტანციური ურთიერთობა, როცა ინტიმური აი ესეთი ძალიან ახლო ურთიერთობა გადადის რაღაც უფრო ინტელექტუალურ ურთიერთობაში. აბა ნახოთ, რას მოგიტანთ თქვენ ასეთი სახის ურთიერთობა. რას მოგიტანთ? ეს არის დაკიდებული კაცის, ნუ ტარო რაიდერ ვაითის მიხედვით, ეს არის დაკიდებული კაცი, რომელიც საგონებელშია ჩავარდნილი, თუ როგორ გამოასწოროს სიტუაცია. შეიძლება თქვენ ჩავარდეთ ასეთ სიტუაციაში, რომ როგორ გამოასწოროთ აი ეს სიტუაცია და ცოტა არ იყოს ნანობთ კიდევაც რაღაც ნაჩქარევი ნაბიჯის გადადგმას და რას გულისხმობ ამ ნაჩქარევ ნაბიჯში, უკვე თქვენ ხვდებით ამას. თქვენი ესე იგი გადაწყვეტილების მიღება ჩანს აქ, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ და როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში უკვე ვერ ერკვევით.
დაბავ ნახოთ მისი ნაბიჯები უკვე აწი. აი აი ამდენი რამის მერე მე მგონი აი ხან ნახეთ შეგახედეთ ერთი წამით. საკმაოდ ბევრია სხვათა შორის შავი არგანები. საკმაოდ ბევრი. 1 2 3 3 და 4, ხო? 4 აი ესეთი სიტუაცია, როცა არის გართულებული, დამძიმებული და თქვენ ხო ხვდებით, რომ თქვენი სახლიდან გამომდინარე გართულდა ეს სიტუაცია. რომ არა, კიდევ ვიმეორებ, რომ არა ინტიმის დაჩქარება, თქვენი ურთიერთობა უფრო კარგად და ჯგუფურად განვითარდებოდა. ძალიან ცოტა, ესე იგი ორია მხოლოდ ემოციები და თასები და სიყვარულები და ეს სამი როცა დეკორაციების შეცვლა და აი ეს დეკორაციების შეცვლაში და რაღაცა შეცვლაში მოიაზრებოდა აი ეს თქვენი ინტიმი და სწორედ ამან შეცვლა თქვენი ცხოვრება რაღაც გარკვეულ წილად. აბა ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. დაოჯახებით, როგორ ხედავს, დაოჯახებით. დაოჯახების პერსპექტივა ამ ურთიერთობას არ აქვს. მეორე ვარიანტი სამწუხაროდ აი ასეთი იყო. ვერაფერი ვერ შევცვალე. ვერაფერი. ძალიან მოვინდომე, მაგრამ მე ვამჯობინე ინფორმაციის გალამაზებას, რომ თქვენ უფრო გაფრთხილებული ყოფილიყავით და თუ თქვათ აი ესეთი მცდარი ნაბიჯი არ გადაგიდგამთ, რომ არ გადადგათ, იმიტომ რომ ამ მცდარი ნაბიჯის გადადგმა მთლიანად შეცვალა აი ეს მიმართულება, რაც მიდიოდა ძალიან კარგად, ძალიან კარგად. მაგრამ რა არის იცით, რაც არის დაწერილი, იმას ვერაფერს ვერ შეცვლით. თუ თქვენ ცხოვრებაში ესე გიწერიათ, ალბათ ესეც მოხდება, იმიტომ რომ ეს თქვენთვის როგორც გამოცდა, ცხოვრებისრული გამოცდა, აი ისეთი რაღაცა შეიძლება მოხდეს და ეს იქნება თქვენთვის ძალიან დიდი გაკვეთილი. მაგრამ ხომ შეიძლება რომ აი ამ წარე გაკვეთილებზე არის სწავლოს ადამიანმა, ხომ შეიძლება რომ რაღაცა დარიგება გაიზიაროს, ხო შეიძლება? რისთვის ვშლით აქ ტაროს? რისთვის ვამბობ მე რომ ვინც გაფრთხილებულია ის შეარაგებულია? რისთვის ვამბობ ამ სიტყვას? მე მეხალისება ეს დაშტაპული ფრაზები? არ მეხალისება ნამდვილად. მოკლედ აი ესეთი სიტუაცია იყო ამ ორი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი შედარებით უფრო ბედნიერი იყო და კარგი, აშკარა თქვენ თვითონაც დაინახეთ, მაგრამ მეორე ვარიანტი აი უჭკუოთ, რომ იტყვენ უჭკუოთ, რომ წარმართავს ადამიანი თავის ცხოვრებას, აი ისეთი გაგრძელება ჰქონდა. მოკლედ ჩემო კარგებო, ეს იყო ორი ვარიანტი და მეუბნებიან აქ გოგოები, რომ ვარიანტები დანიშნეთ, რომელიც უცე და რომელ რა დროს იწყებაო. იცით რა არის? ეს არის ორი ვარიანტი და თქვენ უნდა მოусმინოთ ამ ორივეს, რომელიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. ხომ გესმით? რომელიც რეზონირდება, რომ ვიწყებ პირველ ვარიანტსაც და მეორე ვარიანტსაც, სანამ ბოლომდე ჩავალ, თქვენ თვითონ ხომ მიხვდებით ახლა ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ხო ესეა? და მე როგორც ვითარდება ახლა ის მოვლენები, ამას უკვე აღარ იზავთ. იმიტომ რომ იფიქრებთ, რომ აი ჩემთან მიმართებაში არ რეზონირდეს უბრალოდ. აი ეს უნდა იფიქროთ, გესმით, რომ თქვენთან მიმართებაში არ რეზონირდეს აღნიშნული ინფორმაცია. თუ თქვათ, ძალიან ბევრი რამე დაემთხვევა, აი დასაწყისი მაგალითად. ხო, მე მგონი მიხვდით, რასაც ვამბობ. დალაიქეთ ვიდეო. მოიწონეთ ეს ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, განსაკუთრებით მეორე ვარიანტისთვის. ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ესეთი შეცდომა არ დაუშვათ. და საერთოდ ზოგადად ქალებს და ქალბატონებს ვურჩევ, რომ უფრო სერიოზულად მიუდგნენ ამ საკითხებს და ეგრევე ინტიმს ნუ წამოწევენ წინა პლანზე. იმიტომ რომ იცით რა არის, როცა ინტიმი უსწრებს და ასე ვთქვათ, ხორციელი აი ეს ინტერესი უსწრებს ინტელექტუალურ ინტერესს, ხო? წინა პლანზე უფრო იმარჯვებს ეს ინტიმი. გესმით? და მე ეს სულიერი ის მენტალური მდგომარეობა უკვე აღარ აინტერესებთ. განსაკუთრებით მამაკაცების მისამართით ვამბობ ამას. მამაკაცი, რომელიც თავისას გაინაღდებს, მორჩა უკვე
იმისთვის უკვე არ არის საინტერესო ის ქალბატონი. ოცოთოში უმეტეს შემთხვევაში ასე ხდება. მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. და რო ვაკვირდები, ასეც არის. მამაკაცი რო გაინავდებს ავისას, მე უკვე იმ ქალს სერიოზულად უკვე ახარ უყურებს და გარდა ამისა უკვე ეჩევა კიდევაც იცით, იმ ქალბატონთან ეჩევა უკვე აი ასეთ საგასართობო ურთიერთობით უფრო ეჩევა აი ამ ასეთ ურთიერთობას, საგასართობო ურთიერთობას. ხო, რაღაცა ისეთი სიტყვა ვთქვი, რაღაცა ისეთი და მე მგონი მივხვდებით ისი თქმაც მინდა. ასე რომ თავი შეიკავეთ ინტიმისგან შემოკაგებო, ბოლო წუთამდე უნდა იყოთ წაუკითხავი წიგნი მამაკაცისთვის. წაუკითხავი წიგნი. თუ არ გინდათ რომ დროზე ადრე დახუროს ეს წიგნი და შეაგდოს ტრიან კარადაზე. ხო, აი ეს იყო ჩემგან როგორც აი ესეთი გაფრთხილება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა თქვენსა და ტაროს შორის, ჩემსა და თქვენ შორის და ტაროს არხსა და თქვენ შორის. ეს ჩემთვის აუცილებელი, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატებისთვის და თვითონ ტაროს დასტის რიტუალ კარგად მუშაობისთვის, რომ უფრო კარგი და ზუსტი ინფორმაცია მოგვაწოდოს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ჩაფიქრებული პიროვნების ინტერესებზე, ფიქრებზე, გულისნადებზე, მის ნაბიჯებზე, ამ ურთიერთობის პერსპექტივებზე, დაოჯახების პერსპექტივაზე და მე მგონი აი ყველაფერს შევეხეთ, ხო? აი რაც კი გამახსენდა, შეკითხვა რაღაც სპონტანურად ვუსვავდი და ვუსვავდი ტაროს. Ну, ეს რაც შეიძლებოდა, ის ძალიან ისეთ მოკლედ ჩავტეულიყავი აი ამ რაღაცა 22 წუთში, თუ 20 წუთში. ეს კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოგახსენოთ ჩემო კარგებო, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი და ვინც გადაწყვეტს რომ ეხლა გამოიწეროს, ვინც მისმენს, ვინც ალაიქებს და იწონებს ამ ვიდეოებს, ყველას დიდ მადლობას გეუბნებით ჩემო კარგებო. ვინც მისმენს, ვინც მიყურებს და ყველას, ვინც თანამშრომლობს ჩემთან ერთად ტაროსთან იმართებაში. რატომაც არა, ეს არის ურთიერთ თანამშრომლობა, მე ასე მგონია. კარგით შემოკარგებო, კიდევ მინდა ერთხელ გისურვოთ ბედნიერი, ჯამრთელი და წარმატების მომტანი ყოფილიყოს ეს წელი ჩვენთვის, ყველასთვის და სრულიად საქართველოსთვის. მომავალ შეხვედრამდე.